საღამომ მშვიდობის 17:45 წუთის სრულიად საქართველოში ვაგრძელებთ ჩვენს გადაცემას რადიო დუეტი თაკოსთან ერთად. ესე იგი მეგობრებო, ვერიკო ტურაშულმა ახლახანს YouTube-ზე შემოგთავაზა ახალი კლიპის პრემიერა. ეს გახლავთ ძველი აზერბაიჯანული სიმღერა, რომლისთვისაც ახალი არანჟირება და ქართული ტექსტი შეიქმნა. და სწორედ აი ამ ახალ სიმღერას დღეს ექსკლუზივი სახით დავაპრემიერებთ ჩვენს გადაცემაში რადიო დუეტი, ანუ დღევანდელი ჩვენი გადაცემის მორიგი სტუმარი გახლავთ ვერიკო ტურაშვილი. მოგესალმები. Საღამო მშვიდობის და ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან მომწანებისთვის. მოგესალმები, მიხარია ყოველთვის თქვენთან სტუმრობა, განსაკუთრებით, როდესაც ახალი სიმღერით მოვდივარ ხოლმე, რაღაცა ძალიან კარგი მოლოდინები მაქვს, იმიტომ რომ ზუსტად ვიცი, რომ თქვენ რადიოში როდესაც მოვიტან, შედეგი არის ხოლმე საუკეთესო და პირიქით მადლობა. დიდი მადლობა ჩვენი რადიოსგან. ესე იგი, მე როგორც გავეცანი ერთ-ერთ ჩვენს ინტერვიუს, შენ აღნიშნე, რომ ეს სიმღერა ფაქტიურად ჩაიწერა კოვიდის პერიოდში, ხო? კი, ფაქტიურად. და ფიქტიურად და ყველანაირად კოვიდის პერიოდი ჩემთვის იყო საკმაოდ ისეთი ფიქრის პერიოდი და ძალიან გააზრებული რაღაცები გავაკეთე, იმიტომ რომ საჩქარო არაფერი არ იყო, მოგეხსენება. დრო საკმაოდ ბევრი ჰქონდა. დასტოპებული იყო სრულიად ყველაფერი, საქმეც, ცხოვრებაც, შესაბამისად ბევრს ფიქრობდი და ძალიან ისე დაგეგმილად მოვიფიქრე ზოგადად ამ სიმღერის მთლიანი ისტორიაც და არამხოლოდ ამ სიმღერის ნელ-ნელა ეტაპობრივად ჩემს ახალ ნამუშევრებს უკვე გავაცნობ ჩემს სმენელს და ეს არის პირველი რითიც ვიწყებ ასე. ანუ აზიური მუსიკის მოტრფიალე ხარ, როგორც ვიხდი ხო ამ სიმღერიდან გამომდინარე და ზოგადად ეს ერთგვარი პროექტია, რომელსაც წარუდგენს საქართველოს. აი საიდან მოვიდა ეს იდეა, საიდან გაჩნდა და რამდენ სიმღერაზია საუბარი, რომელიც აი ამ პროექტში იქნება და ეს არის ერთ-ერთი ხო პირველი, რომელსაც დღეს მოვისმენთ. კი ბატონო, იცი რა არის აზიური მუსიკა, ზოგადად ესა ჩვენთან რატომღაც ასოცირდება ხოლმე აუცილებლად ძალიან დაბალი ხარისხის რაღაც. რატო, ვინ ფიქრობს ასე? კი, არიან ძალიან ბევრი აზიური წარმოუდგენია თავისებად, რომ ჰაბიბის უნდა მღეროთ. თუმცა იმ ჰაბიბისაც ალბათ აქვს თავისი რაღაცა კარგი ვერსია, თავისი სმენელი, კი ბატონო. და ზოგადად ხო აღვხლება ყველანაირ მუსიკას რომ იარსებოს. Ну მე ძალიან დიდი მოტრფეალე ვარ აზიური მუსიკის, როგორც ვთქვათ, აი ქართულ რეალობაში რა აზიური მოტივებიც არსებობს, იმისიც და ასე ვთქვათ, განსაკუთრებულად ძალიან მიყვარს აზერბაიჯანული მუსიკა. გიჟდები, ძალიან მიყვარს, მით უმეტეს ძველი ეს ტრადიციული მუღამს რომ ეძახიან, ასე ვთქვათ. და ზოგადად ესეთ მსმენელი ვიყავი ბავშვობიდან. და რაღაცა ბოლო წლები დავიწყე ძებნა ჯერ ქართულ რეალობაში, რომ რაღაცა იქნება ამ მომერჩია ესეთი, იმიტომ რომ ქალაქურ მუსიკაზე განსაკუთრებით დიდი გავლენა აქვს ჩვენ მოძმე მეზობლების რაღაც მუსიკას. და ნუ ჯერ დავიწყე ქართულ რეალობაში ძებნა და მე მივხვდი, რომ ამ ქართულ რეალობაში რაც გვაქვს არაჩვეულებრივი ვერსიები უკვე ძალიან ბევრს აქვს, ნამღერი, გადამღერებული და ასე შემდეგ. კი გადავწყვიტე, რომ მაინც ისეთი მუსიკა შემერჩია, რომელიც იქნებოდა ჩემგან წარდგენილი ქართული სიმღერა და განსხვავებული და ორიგინალური. კი ბატონო. მოკლედ წავედი აზერბაიჯანულ მუსიკაში და ესე იგი ამოვარჩიე ნამდვილი მარგალიტები. გესალმები. და რამდენი სიმღერაზე არის საუბარი აი ამ პროექტში, რამდენი სიმღერა იქნება? აა, ჯერჯერობით მაქვს 5 სიმღერა გაკეთებული. რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ ეს სიმღერები მაქვს ორიგინალ, ანუ ენაზე ჩაწერილი და ასევე ქართულ ენაზე მაქვს გაკეთებული, რომლისთვისაც სპეციალურად ნანა ცინცაძემ იმუშავა. მე ვფიქრობ, რომ ნანას ლომისწვლილი მეუძღვის თუ რამე ექნება ამ სიმღერებს წარმატება, იმიტომ რომ მართლა სასწაული ტექსტები გააკეთა. კეთაი ნამდვილი ცალკე ლექსათაც რომ არაჩვეულებრივია და მით უმეტეს ნუ სიმღერებს ну а я ручи ძალიან მოუხდა თვითონ დაიკარგა თვითონ მუსიკის აი ეს რაღაც ხიბლები რაც არის ისეთ ტექსტები გააკეთა და რა ვიცი ანუ ლექსებისთვის მადლობა ნანა ცინცაძეს და არანჟირებას და სტუდიებს რაც შეეხება მე როგორც ვიცი მარტო ერთ სტუდიაში არ მოხდა ამ სიმღერების დამზადება და მოდი ამაზეც ვისაუბრო და შემდეგ უკვე კლიპზეც ესე იგი იქიდან გამომდინარე რომ ჩვენ დისტანციურად მუშაობდით კოვიდის პერიოდში ამანაც რაღაცა დიდი სიტამამე მომცა ანუ ფაქტიურად ეს სიმღერები აღმოაჩინე მოგეწონა და გადაწყვიტე გაკეთება ანუ თვითონ
თვითონ კოვიდის პერიოდშივე დაიწყე მზადება. რა თქმა უნდა, მზადება და ჩაწერა და დისტანციურად, აი კონკრეტულად ეს სიმღერა ამან ჩაიწერა სამ ქვეყანაში. ეს არის საქართველო, პარიზი და სტამბული. სტამბული. პარიზში იმუშავა, ანუ პიანისტი, აი სასწაულო პიანისტი, აზერბაიჯანელი, ახალგაზრდა პიანისტია, რომელიც ძალიან პოპულარულია როგორც აზერბაიჯანში, არა მხოლოდ აზერბაიჯანში, მოღვაწეობს ევროპაში, კერძოდ საფრანგეთში ცხოვრობს და პიანისტი ჩაიწერა პარიზში. მე გადავწყვიტეთ, რომ ძალიან მოუხდებოდა ამ სიმღერას ინსტრუმენტი ნეი, რომელიც არის სასულე ინსტრუმენტი და არის თურქული წარმოშობის ზოგადად ეს ინსტრუმენტი და იქ შევარჩიეთ, მართლა ანჯეროდა დედასფიცაო, რა ეხლა რაღაცა შევეგუე ცოტა უკვე რაღაც შევეგუე და შევიფერეს ყველაფერი, თორე ეს ორი მუსიკოსი არიან სასწაული მუსიკოსები, ანუ პიანისტი არის ეთიბა რასადლი, აი ეს ვიზეც გითხარით პარიზში, რომელიც მოღვაწეობს და არის თურქი ინსტრუმენტალისტი ეიუბ ჰამიში, რომელიც არის იმათი აი ნამდვილი გურუ, ასე ვთქვათ, აი ჩვენ რო ყავს თითებზე ჩამოსათვლელი სასწაული მუსიკოსები, აი ესეთი არის თურქულ მუსიკაში ეს ნეიზე ვინც უკრავს და საქართველოში ვიმუშავე რომა გიორგაძესთან სტუდიაში, ჩემი მეგობარი, არჩეულებრივი მუსიკოსი და დიდი მოტრფიალი, ასე ვთქვათ, ისე აი ამ მუსიკის და ვფიქრობ, რომ რომასთან გამოვიდა ეს ყველაფერი ისე როგორც წარმომედგინა, მეც უფრო მეტად აქვს მნიშვნელობა ვისთან მუშაობ, ხმის რეჟისორსაც აქვს მუშაობა, სადაც წერ, როგორ გაიხსნები და რომა იყო ჩემთვის იდეალური აი ამ ხუთივე სიმღერა დამზადა რომასთან. რომასთან და ესეთი დონის მუსიკოსებმა მიიღეს მონაწილეობა ხუთივე სიმღერაში, ხო? ანუ ხუთივე მზად არის უკვე. ჩვენ შემდეგ სიმღერებზე მე ვისაუბრებ, მაგრამ მე ჩაერთო ბაქოდან თვითონ ტრადიციული მუსიკის სასწაული ინსტრუმენტალისტები, ამაზე მე ნელ-ნელა მოუყვები, თუმცა ასევე ქართველი მუსიკოსები საერთოდ რო არ უკრავენ აზიას, მაგრამ სპეციალურად ჩემთვის დაუკრეს, ჩვენ ვაკეთებთ ახალ ვერსიებს რა, აქ არ არის აუცილებლად. და ორ ენაზე იქნება წარმოდგენილი, ხო? ყველა სიმღერა. ორ ენაზე წარმოდგენილი, კი ბატონო. ძალიან კარგი. YouTube არხზე დააპრემიერე. რატომ იგივე არ დააპრემიერე ტელევიზიით? რატომ იიღე ესეთი გადაწყვეტილება, რომ ბევრი ვიფიქრე თუ ცოტა ვიფიქრე, ხო, იცი რა არის, ჩემი წინა პრემიერებს რაც შეეხება, ყოველთვის რაღაც ან კინოში, ან მე რაღაცა კლუბში, მე დიდი წვეულებები და მთელი ამბები, ესეც რაღაცა ერთგვარი ხიბლი აქ ამ ყველაფერს, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეხლა ჩვენ ისეთ პერიოდში ვცხოვრობთ, რომ ყველაფერი არის პირდაპირ გადასული ინტერნეტზე, ინტერნეტზე არა აქვს ხალხს ბევრი დრო, რომ ირბინოს, თუმცა ნუ ეგენიც ხანდახან საჭიროა. მე ვფიქრობ, რომ იდეალური პლატფორმა იყო ამ ეტაპზე ჩემთვის სოციალური ქსელი და არჩევანი გავაკეთე ამაზე. თუმცა ვაპირებ ახლა უახლოეს დღეებში უკვე ტელევიზიებში წავალ სტუმრად წავიღებ კლიპს, მაგრამ საპრემიეროდ ამოვარჩიე. მოდი კლიპზეც გითხარი, ვინ გადაიღო, კოსტიუმებზეც ვისაუბროთ, საინტერესო თემა და შემდეგ უკვე დავაპრემიეროთ სიმღერას. ესე იგი, პირველ რიგში ვიტყვი, რომ თამრი ხურცილავა მონაწილეობს სუხიშვილების ერთ-ერთი წამყვანი მოცეკვავე, არაჩვეულებრივი, აი ნამდვილი მრავალფერია ეს გოგონა და მე ვფიქრობ, რომ ჩემს ვიდეოს აი ძალიან მოუხდა, იმ განწყობას ძალიან მოუხდა თავისი ვიზუალით, თავისი მოძრაობით და ასე შემდეგ. ესე იგი, კლიპის რეჟისორი არის ჩემი უახლოესი მეგობარი გიორგი ცაავა, ასე უფრო იცნობენ გიორგის ფოტოგრაფიის კუთხით, თუმცა მე უკვე გიორგისთან მეორედ თანამშრომლობ, ანუ მეორედ გადამიღო ვიდეო გიორგიმ. ოპერატორი არის გიორგი ჩეკურიშვილი. ასევე კლიპზე იმუშავა ასევე ჩემმა უძვირფასესმა მეგობარმა ალექსანდრე ფურცხვანიძემ, ბექსტეიჯის ვიდეოზე, ფოტოებზე და ზოგადად ესე იდეის დონეზე, როდესაც დავიწყეთ ფიქრი, ამ ყველაფერში დიდი მონაწილეობა მიიღო. კიდე რა უნდა გითხრა? და კოსტიუმებსაც შეხება, რა გავაიწყდეს, ვიცი რომ შენია. კოსტიუმები, კი ბატონო, არ ვიცი, იცის თუ არა მსმენელმა, შეიძლება ყველა იცის. ხო, პერიოდი არ ერთხელ გაჟღერდა ტელევიზიით, რადიოეთერის საშუალები და ესეც აუცილებლად უნდა აღნიშნოთ. დიდი სიამოვნებით. მოკლედ, ერთი წლის წინ მე და ჩემმა მეგობარმა, მე და ჩემმა მეგობრებმა უბრალოდ გავაკეთეთ ტანსაცმლის ხაზი, სახელად ტრიკო, რომელიც უკვე ერთი წელია მუშაობს, არის უკვე ბაზარზე, ასე ვთქვათ, და საკმაოდ წარმატებული გახდა, მიუხედავად იმისა, რომ ეს არ არის ჩემი პროფესია. რაღაცნაირად გამოგვივიდა დიდი შრომის შედეგად, რომ ტრიკო უკვე როგორც ბრენდი არის ასეთი დაფიქსირებული, ყველა მიცის და ნუ ძალიან მიხარია ეს ყველაფერი, როგორც სიმღერა მიხარია ხოლმე, იგივენაირად მიხარია, რომ მოწონთ იციან და ასე შემდეგ. და ტრიკოს ბაზარზე შეიქმნა კოსტიუმები, რომელიც მაცვია მე და ასევე თამრის. კიდე
კიდევ რა შეგვიძლია დავამატოთ თუ არა და მოვისმინოთ გავაჟღეროთ სიმღერა და კიდე დიდი იმედი მაქვს რომ ეს ყველაფერი ყველაზე მნიშვნელოვანია რომ ეს ყველაფერი არ გავაკეთე იცი რა ხა სიმღერის ჩაწერის დრო არის და ხა კლიპიც უნდა გადავიღო ანუ ამ ყველაფერზე მაქვს ძალიან დიდი ბევრი ნაფიქრი ძალიან დიდი სიყვარულით მაქვს ეს ყველაფერი გაკეთებული მე ვფიქრობ რომ ყველაზე მნიშვნელოვანია როდესაც აკეთებ საყვარელ საქმეს და იმ საქმეს რაც ნამდვილად შენი გულის ამოძახილია ყოველთვის აქვს შედეგი იმ ხრივ რომ მაყურებლის გულამდე მივა ეს და ის როგორი რეაქცია იყო მათი მხრიდან როცა კლიპი დაპრემიერდა YouTube არხზე იგივე შენი კოლეგების მხრიდან მსმენელი მაყურებელი ეს რა არის ჯერჯერ რეაქცია მოყვა. რეაქცია სხვათა შორის მე ცოტა ვფიქრობდი რომ ცოტა ბეწვის ხიდია ეს სიმღერა იმიტომ რომ ჩემგან არ არიან მიჩვეული ვთქვათ ამ ჟანრს თან ცოტა ისეთია რა თან აზიური რაღაცა ნამღერით ცოტა განსხვავებული არ არის ეს პოპ სიმღერა და მე რეაქციები შეცოტა სხვადასხვანაირი წარმომედგინა შეიძლება ხა არ ვიცი ჩემთვის არავის არ უთქვამს არაფერი ისეთი რომ რა გინდოდა ვერიკო ჯობდა ისე გემღერა ის რასაც ღეროდი კარგად გამოგდიოდა თუ რაც გამოგდიოდა მართლა ძალიან ბევრ კომპლიმენტებს ვიღებ ისეთი ადამიანებისგან რომლებთანაც საერთოდ არ აქვთ მათ თუნდაც აი აუცილებლობა რომ მომახსენონ თავისი ასე ვთქვათ მოსაზრება. აი უცხოები, ნაცნობები, კოლეგები, მქონია შეხება, არ მქონია ხალხი. ხალხია ჩემთვის კიდევ პირველ რიგში ყველაზე მნიშვნელოვანი. და აბა მსმენელი მაყურებელი. ვკითხულობ, აი არ მეზარება ყველა კომენტარს ვკითხულობ, როგორც ჩემს პირად გვერდზე რომ იწერენ, ასევე ჩემ პეიჯიდან ვთქვათ ცალკე ასევე YouTube-ზე კომენტარები და ერთი ცუდი კომენტარი არ წამიკითხავს ჯერჯერობით და იმედია მიხარია ეს რომ ასეთ დადებითი შეფასება მოყვა ძალიან საინტერესო პროექტზე ვისაუბრეთ მართლაც აი ამდენმა უნიჭერესმა მუსიკოსმა მიიღო მონაწილეობა და ნელ-ნელა მე ვფიქრობ რადგან აღნიშნეთ რომ ამ პროექტში ეხლა ჯერჯერობით კომ ზად არის ეს ხუთი სიმღერა ნელ-ნელა ეტაპობრივად ჩვენი ეთერის მეშვეობით შევთავაზებთ ჩვენს მსმენელს და ბევრი წარმატებები და მიხარია ეს ძალიან ექსკლუზივი ეკუთვნის არ დაიდარდოს და თუნდაც ჩემს გადაცემას რადიო დუეტი. მადლობა მობრძანებისთვის და სიმღერის სახელწოდება ამან. ამან ქვია. ამან მოვისმინოთ ისე ამოვნეთ შეაფასეთ და რას თავარია შეიყვარეთ. ვერიკო ტურაშვილი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. მადლობა. ბარასკევს